კერძოზე ხაც კამათი მიდის მკერდი დავარქვით ძუძუქვია ამას თქვენ იყენებთ ხშირად motiva ergonomics და მრგვალსაც და რას გვეტყოდით როგორ მოგწონთ როგორი აციენტებს მოსწონთ ძალიან fashion იყო სამეცნიერო ჩაბარება. ეს ხო ხელოვნება და ხელოსნობაც არის. საერთაშორისო კვლევებითაც 0.6%-დან 0.8%-მდე აქვს დაახლოებით motivas range კაფსულური კონტრაქტორის გართულების და სხვა იმპლანტები რაც ჩვენთვის ცნობილია შედარებით მეტი აქვს უბრალოდ ამ ზედაპირიდან გამომდინარე. აი ანატომიურს ეს უპირატესობა აქვს, რომ ეგრევე გაძლევს შედეგს. აი ფლორაზე ვსაუბრობთ. ფანტასტიკური შედეგი. აი იმდენად მომეხმარა ფლორას ექსპანდერით, ფლორას დღეს აი ტაში დაუკარეთ უყოლა. აი ხო ჩვენი საუბარი ამის ერთ-ერთი ხელშემწყობი იქნება დარწმუნებული ვარ. რამდენად შეძლებს ხელოვნური ინტელექტი პლასტიკური ქირურგიის ჩანაცვლებას. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას Sargent Talks. გადაცემის წამდგენია კომპანია STMED და Motiva Georgia. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია პლასტიკური და ონკოქირურგი ბატონი გოგიტა ძაგნიძე. მადლობა სტუმრობისთვის ბატონო. მადლობა რომ მომიწვიეთ. ბატონო გოგიტა, ჩვენი გადაცემა ესე იწყება წინა სტუმრის დატოვებულ კითხვას ვსვამთ ხოლმე. თამარ ზამთარაძემ დაგიტოვათ ესეთი კითხვა. თვლით თუ არა, რომ როდესაც პაციენტს უსვით ვიზუალს, უსვით მას იდენტობასაც? ზოთა ცილდება ალბათ პლასტიკურ ქირურგიას ეგ შეკითხვა, მაგრამ მადლობა ძალიან საინტერესო შეკითხვაა და მართლაც შეგვიძლია რომ ცოტა გავიცოთ, მაგრამ მე ვეცდები აი ჩვენი ჭრილიდან შევხედო მაგას. იდენტობა იცვლება ჩემი აზრით ყოველ წუთში და ყოველ დღე. არ აქვს მნიშვნელობა გარეგნული ცვლილებები არის ამის მიზეზი თუ რაღაც ბუნებრივი თუ შინაგანი. ჩემი აზრი ეგეთია. მაგრამ ჩვენ თუ საუბრობთ როგორც ქალის იდენტობაზე იმ შემთხვევაში როდესაც ძუძუზეა საუბარი ან კიდე ეხლა ჩვენ გავარცევთ ამას და ონკოლოგიური ქალის პაციენტი ქალის იდენტობაზე ძალიან მნიშვნელოვნად მოქმედებს მის თვითდაჯერებულობაზე პირველ რიგში არ ვიცი იდენტობასთან რა კავშირი აქვს აი შემიძლია გაგცეთ პასუხი ალბათ აი მისი პიროვნული აღქმა საკუთარი იდენტობის და ეს მე ვარ, ხო ამაზე არის საუბარი. კი. უმჯობესდება ამ თვითდაჯერებულობის ფონზე. ჩემი აზრი ესეთია. ამიტომ ნებისმიერი ეს იქნება მაკიაჟი, კარგი კაბა, თუ აი ხა ჩვენ გადავდივართ უფრო რთულ რაღაცაზე, სხეულთან დაკავშირებული ცვლილებები, რა თქმა უნდა, შედეგიანი ცვლილებებზე გვაქვს საუბარი. ძალიან დადებითად ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით, თუმცა მე არ მაქვს ამ მიმართულებით რაიმე კვლევა ან დაკვირვება ჩატარებული, მე პირად აზრს გეუბნებით, რა თქმა უნდა იცვლება. თან განსაკუთრებით თქვენ შემთხვევაში, როდესაც საუბრობთ ამ ვირაგ დაავადებაზე, ქალბატონებისთვის პირდაპირ პროპორციული არის სილამაზე მხნეობასთან, რომ ებრძოლონ ამ დაავადებას და სულიერ ჯანმრთელობას. კი ბატონო. ფიზიკური და სულიერი ჯანმრთელობა უმჯობესდება ეს დადასტურებულია. თუმცა ნახეთ, ეს იქნება ჩვეულებრივი ესთეტიური პლასტიკის მომენტით, თუ ეს იქნება ონკოპლასტიკის მომენტით, გაუარესებაც ასევე ხდება. აქედან გამომდინარე, თუმცა მათი იდენტობა ამით არ იკარგება. მე ვამბობ, ალბათ უფრო მეტ ძალას მატებს მათ, რომ საკუთარი იდენტობა დაიცვან და გაუმჯობესონ. აი ესე თუ სწორად უპასუხებ და დამაკმაყოფილებლად კი ბატონო ესეა. მადლობა. მოგვიყევით ბატონო გოგიტა თქვენი ისტორიის შესახებ როგორ მიხვედით ამ პროფესიამდე რამ გადაგაწყვეტინათ და კი ბატონო. დავიწყოთ იქედან რომ მესამე თაობის ექიმი ვარ. და არასად არ მისულა მიმიყვანეს. ეს იყო გადაწყვეტილება ოჯახის და ნათესაუდი მამიდები ექიმები და ასე ბებიები. მაგრამ კონკრეტულად ამ სპეციალობამდე ეს ხდება ძუძუს განყოფილებაში ძალიან საინტერესო ადამიანი კოტე მადიჩი მეხუთე კურსას მეკითხება ვინა ვარ და მე არ მაქვს წარმოდგენა იმაზე სადა ვარ შემთხვევით მოხვდით რაღაც ინტერნატურა იყო და იმიტომ რომ არ ვაპირებდი გაყოლას და კოტემ მკითხა ეს რა კუნთია ეს რა ნერვია და ესე ვიყო რა გაიგო მამაჩემი იქ გარდაიცვალა ონკოლოგიაში დაიწყო კაცრად ამის გამოკითხვა უკვე და ნელ-ნელა ესე ვისწავლე და მაშინ დაიწყო 90-იან წლებში ონკოლოგიასთან ერთად პლასტიკაზე საუბარი. არა ეს იყო აი წარმოიდგინეთ წიგნები. ეს არც ვიდეო მასალა არსებობდა ინტერნეტი არ ქონდა მაშინ ესე ხელმისაწვდომი არ იყო
არც კონფერენციები, პირველ ძუძუს კონფერენციებზე, როცა დაიწყო ონკოპლასტიკაზე ზოგადად საუბარი, აი იქ უკვე ჩემ თვალწინ ახალგაზრდა ექიმისთვის იზრდებოდა ეს არეალი და შესაბამისად ძუძუს ქირურგია, პლასტიკური ქირურგიის გარეშე დღეს წარმოუდგენელია. მე ვთვლი, რომ ყველა ძუძუს ოპერაცია უნდა იყოს პლასტიკური ოპერაცია. ჩვენ ამას ონკოპლასტიკას ვეძახით, თუმცა რეკონსტრუქციები ცოტა რთულია. როგორც ტექნიკურად, ასევე გამოცდილების მხრივ ეს საქართველოში არ არსებობდა წლები და ძალიან გამიმართლა, რომ ინგლისში სხვა სამეცნიერო კვლევით რაღაც ევროპის ონკოლოგთა ასოციაციის რაღაცა პრიზი მოვიგე სამეცნიერო ძუძუს კიბოზეა საუბარი. და მოხდა ძალიან სერიოზულ სამეცნიერო ცენტრში ძუძუს იუნიტი, ანუ ბრესტ იუნიტი, ერთ-ერთი ორი იყო პირველად რო შეიქმნა, ერთი იყო ნოტინგემში და ერთი იყო მილანში. და ამ იუნიტში მოხდი, მაგრამ ამ იუნიტში დამხდა იმ პერიოდისთვის საუკეთესო პლასტიკურ ქირურგთა ჯგუფი. გრენპერქსი, რომელიც მე საქართველოში ჩამოვიდა და ძალიან პირველი ონკოპლასტიკური ესეთ სერიოზული დაეპის ოპერაცია განახორციელა გრენმა საქართველოში, გუზანოები, ჩვენ და ეს ჯგუფი მულტიდისციპლინარული პირველად შეიკრიბა 2007 წელს. არა მარტო მონაწილე ვარ, ამისი აი პიონერები ვართ ამ დარგში, თუმცა იყო გეიან ემსაძის, ივა კუზანოვის საუკეთესო მცდელობები, რომ ეს განევითარებინა, მაგრამ ნუ ამას სჭირდებოდა მეტად გამოცდილი და აკადემიური დახმარება და ეს მოხდა ინგლისიდან. ავსტრიელები ჩაებდნენ ჩვენი, მოკლედ ეს ინტერნაციონალური აი გახსნა საქართველოში, გაიხსნა ეს ინფორმაცია, მიკროქირურგები გადამზადდნენ ძუძუს პლასტიკაში კიდე დამატებით, ან პლასტიკური ქირურგები ძუძუს ქირურგიაში და რაც თავარია მე მოხდა აი გრენპერქსთან იმ რეზიდენტურაში, რომელსაც ქვია ძუძუს ქირურგების პლასტიკური ქირურგიაში მომზადება. და ესე დაიწყო ის ყველაფერი და ნუ მას შემდეგ უკვე ნელ-ნელა ჩვენ თვითონ ვითარდებით. სხვადასხვა მიმართულად მე ესთეტიურ ქირურგიაშიც, პლასტიკურ ქირურგიაში ვცდილობ რომ დრო მოვიცალო, ესე ვთქვა, ძალიან დაკავებული ვარ ონკოპლასტიკით, ონკოქირურგით. მაგრამ ძალიან კარგია, როცა აი კიდე დამატებით ეს ხელოვნება. და ნუ ეს არის დღემდე როგორც მოვედით. ისე საერთაშორისო ჩემი დილეტანტური ხედვით საერთაშორისო ასპარეზზე, ასე ვთქვათ, აი ეს არასრული 20 წლიანი ნახტომი ძალიან კარგი, რაც თქვენ მოყევით ახლა ძალიან კარგ შედეგამდე მოვით იმ თვალსაზრისით, რომ გვაქვს საქართველოში უახლესი ტექნოლოგიები, უმაგრესი პროფესიონალები და მოკლედ ბევრი კმაყოფილი პაციენტი, რაც ყველაზე მთავარია და რამ განაპირობა ეს ქართველების ნიჭიერობამ თუ ერთ-ერთ კონფერენციაზე ჩიკაგოში არის ASCO-ს კონფერენცია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი შეხვედრა ონკოლოგების, მათ შორის ონკოპლასტიკოსებიც არიან და პლასტიკური ქირურგია კიდე ერთხელ გეუბნებით, აი მე ჩემ თვალწინ მოხდა ინგლისში ამისი ურთიერთ დიფუზია. ეს არ იფიქროთ ეს და ჩვენ არ დაგვიგვიანია. სულ რაღაც 1 წლით ან 2 წლით ჩამორჩებოდი ამ ნაბიჯებს. რა თქმა უნდა ტექნიკური ბაზა მნიშვნელოვანია. მაგრამ თავარი მაინც აი მე მაგალითად რაცაც მოგზაურობ, სწავლობ, მე მოგზაურობ იმისთვის რომ ვისწავლო, ხა ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვარ. მაინც და მე ვფიქრობ რომ აი მაგალითად ბრაზილიელები თბილისში ნამყოფი არის ეს ხალხი. ერთ-ერთი საუკეთესო ოჯახია მთლიანად, რომელიც პლასტიკური ქირურგიის და ონკოპლასტიკაშიც. ინდოელები საუკეთესო ერთ-ერთი პლასტიკური ქირურგია, ჩემი აზრით. თუმცა აი მაგალითად ევროპულ პლასტიკურ ქირურგიას გულისხმობ ონკოპლასტიკასაც მათ შორის, იმიტომ რომ თითქმის უკვე განუყოფელია. თავისი პლუსები აქვს რუსულ სკოლას ძალიან ალბათ საინტერესო გამოცდილება და მიმართულება. დღევანდელ პირობებში ურთიერთგაცვლა გამოცდილების გაადვილდა და თბილისში აი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს, ახლა აღარ ჩამოვთვლი და მე თქვენ იტყვით რომ ანუ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული საერთაშორისო კონფერენცია პლასტიკურ ქირურგიაში 2 წელიწადში ერთხელ მაინც კოლხი და იმართება. ეს ყველაფერი გვაძლევს შანსს რომ აი ეს თანამედროვე ინფორმაციას და წვდომა კონდეს. ეხლა მე თვითონ 3-ჯერ თუ 4-ჯერ მაქვს დამატებით ტრეინინგი გავლილი კარგ ქირურგებთან. ამას დროც უნდა ხო, ფინანსების რთულია, მაგრამ ამის გარეშე ყოველდღე, იმიტომ რომ საქართველოში კი უზიარებთ ერთმანეთს არის სკოლა, მაგრამ ეს სკოლა მუდმივად უნდა განვითარდეს და ვითარდება ესე ურთიერთობებით. საქართველოს ეს არ აკლია, მაგრამ
რითიც დაიწყეთ თქვენ, მე გეთანხმებით, რომ ამას საფუძველი უნდა და ეს საფუძველი არის რა, აი, იმიტომ მოგიყევით ასკოზე. მინდა რომ სამეცნიერო ორგანიზაციის სახით ჩვენი კიბოს კვლევის ჯგუფი მიიღონ საერთაშორისო ევროპულ Breast International Group ქვია ეს. მათ შორის ონკოპლასტიკური და ის უსაფრთხოება სილიკონების ამ ჯგუფის ერთ-ერთი კვლევის ობიექტი იყო. ანუ ზღვარი ძუძუზე თუ საუბრობთ, ყველაფერი ამაში იგულისხმება და მინდოდა რომ ჩვენი ორგანიზაციას გაწევრიანებულიყო წლები დაჭირდა საუბარს, თუმცა გაგვიჭირდა და ძველი მოხსენებების სლაიდების შემდეგ მაინც შეკითხვა გაუჩნდათ რომ აი თქვენ რას მოუტანთ ჩვენ ორგანიზაციას. კარგით, შემოდით, მაგრამ აი თქვენ რა აი ეს ნიჭიერება, პროფესიონალიზმი, პოტენციალი, სამეცნიერო კვლევებში გამოცდილება საკმაოდ საქართველოს მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი წარმატებულია მათ შორის ძუძუს საერთაშორისო კვლევებში. წარმატებულ ცენტრად ითვლება, წარმოიდგინეთ. და ესეთი შეკითხვა ბოლოს და ცოტა გამიჭირდა, მაგრამ უცებ გამახსენდა რომ სადღეგრძელოსავით გამომივიდა. მეთქე აი მესამე თაობა ვარ, მაგრამ დიდი ბებია მყავდა მეოთხე მედია ეგეთი ქალბატონი, რომელსაც სავარაუდოდ მედიცინა შემოიტანა ევროპაში. და საქართველოში ხა თქვენ არ ვიცით ცოტა ახალგაზრდა ბრძანდებით, მაგრამ ჩემ თაობაში ძალიან fashion იყო სამეცინოზე ჩაბარება ბიჭებისთვისაც და გოგოებისთვისაც. ეს პოტენციალი ვერსად ვერ წავა, ეს რაღაცაში გარდაიქმნება და მე იმედი მაქვს, რომ აი მაგალითად ერთ-ერთი საუკეთესო პლასტიკური ქირურგიის ცენტრი შეიძლება შეიქმნას რეგიონში. მე არ ვსაუბრობ ხა დაუწყებთ ყველას. შეჯიბრებას, მაგრამ რეგიონისთვის დიდი პოტენციალია. ზოგადად მედიცინაში და რადგან ამ დარგს ვებსახურები პლასტიკურ ქირურგიაში. ისე წეღან ქვეყნები ჩამოთვალეთ, სადაც მაღალ საფეხურზე არიან ამ დარგში და სამხრეთ კორეაზე ფანტასტიკა. ხო. აი ინგლისში წარმოიდგინეთ ახლა შეკრება პირველი ჯგუფების პლასტიკური და ძუძუს ქირურგების გაერთიანებული რეზიდენტური ჯგუფი რამდენი რაღაც რაოდენობა ხალხი ვართ. და კიდე პლუს ვისაც აინტერესებს და იყო პირველი ლექცია, სანამ სხვა ლექციები დაიწყებოდა ჩემთვის, იყო სამხრეთ კორეელი. ესე იგი, წარმოიდგინეთ კანის ნაფლეთები დამწრობებისთვის პირველ რიგში, მაგრამ ძუძუსთვის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. კანის ნაფლეთების იმდენად დამუშავებული ქონდა რა სიგრძის, რომელი სიზარღვის, რომელი უბნიდან თავისუფალი იქნება ეს თუ კვებავ-ფეხზე, იმდენად დიდი ნამუშევარი წარმოადგენდა, რომ მე მახსოვს, რომ მთელი აი ეს ინგლისური და არა მარტო ინგლისური ეს international კამა და ფეხზე იდგა 5 წუთი უკრავდნენ ტაშს. ეგეთი რამე მე არ მინახავს. აღფრთოვანდნენ მისი ნამუშევრით. სამხრეთ კორეა ხა ყველაფერში მაგრები არიან და მაგაშიც მე უბრალოდ მე არ მქონდა. მე ერთადერთი ეს შეხება მქონდა, თუმცა აი ლიტერატურას რომ მიყვები, თუმცა ხა ჩინელებსაც არ უჭირდა და ინდოელებიც კიდე ერთხელ გეუბნებით, იმიტომ რომ იქ გამოცდილება იქ ხო ეს ხო ხელოვნება და ხელოსნობაც არის, მაგრამ ტექნიკურად ბაზა, აი რაც ამდა შეიცვალოს, რობოტოტექნიკა, პლასტიკური ქირურგია არის სხვა კიდე განზომილება, ჩემი აზრით. კი, რაღაც თიხის ოსტატებს მაგონებს თქვენი პროფესია. ბატონო. რაღაც ადამიანის თავიდან შექმნა კი არა რაღაც მოპირკეთება. მასალა არის ადამიანით, ალბათ შეიძლება. ხელოვნებას რა თქმა უნდა და ეს მასალა თუ იცი რაზე მუშაობ, ეს არის ადამიანის ყველაფერი. ამას უნდა რა თქმა უნდა თავის ქიმიიდან, ფიზიკიდან ყველაფერი ეწყობა ერთმანეთს და ეს ადამიანი თუ კიდე პლუს კარგი გემოვნებით და ჩვენ ვამბობთ ხელით გამოირჩევა, ხო? იღებ შესაბამის შედეგსაც. ბატონო გოგიტა, თქვენი ძირითადი საქმიანობის შესახებ რომ მოგვიყვეთ, როგორც ექიმის, რა არის თქვენი ძირითადი საქმიანობა კლინიკაში? ძირითადად მე მაინც ონკოლოგი და პლასტიკური ქირურგი ვარ, მაგრამ ამასთან ერთად მოგიყევით რომ რაღაც სამეცნიერო განყოფილების ხელმძღვანელი არა მარტო ერთის რამდენიმე კლინიკაში მიწევს მამულოგიური სამსახურის თქვა დახმარება მართვა მონაწილეობის მიღება. აქედან გამომდინარე, აი დღეს მართლა ისეთი დღე მქონდა, აი დღეს ქირურგიის დღე მქონდა, თუმცა პლუს
არის ამბულატორიული მიღებები, რომელიც წესით მე არ უნდა მეხებოდეს სწორად განაწილებულ სისტემაში. მაგრამ ესეც მნიშვნელოვანია, რომ პაციენტთა პირადი შეხება და აი ხო გეუბნებით ფსიქოლოგის როლს ხშირად უფრო მეტად ან ენდოკრინოლოგის როლს, ან გინეკოლოგის თქვათ რაღაც ფუნქციებში უფრო მიწევს ჩარევა, ვიდრე ანუ მე ქალებს ვეხმარები ძუძუს პრობლემების მოგვარებაში. აი ეს არის ჩემი პროფესია. ანუ მამოლოგი ამას სწორად შეესაბამება, მაგრამ მამოლოგი იყო საბჭოთა ესეთი ტერმინი, თორემ მამოლოგი ან სენოლოგი, რაც მე წამოვიდა, არის აი მე ძუძუ ვიცი, ქიმიოთერაპიას გამიკეთება, ანუ პლასტიკური ქირურგია, ჯანმრთელი ქალის პლასტიკა, ფიბროადენომები და პლასტიკის კომბინაცია, ონკოპლასტიკა, აი ყველაფერი რაც ძუძუს შეეხება, არის ჩემი პროფესია. თუმცა ხო გეუბნებით, აი შეიძლება რაღაც დროის ნაწილი მე დავუთმო ჰორმონოთერაპიას, პაციენტის ჰორმონოთერაპიის სწორ შერჩევას, რაც აი გამიჯნა, არ ვიცი, თუმცა აი თქვა ამერიკული სისტემები არის, აი მაგალითად გინეკოლოგები გერმანიაში არიან მამოლოგები და ინგლისში და ამერიკაში ქირურგები. და ეხლა გინეკოლოგებმა მიუხედავად იმისა, ჩვენ მოდი ესე ვთქვა, პლასტიკურ ქირურგიაში გინეკოლოგი სულ ხუმრობა გვაქვს ჩვენ, აი გინეკოლოგი რა ქირურგია. იყო ესეთი ხუმრობები, მე არ პირიქით მე მინახავს და ყავს საქართველოში ძალიან მაგარი გინეკოლოგები და მაგაზე არ არის საუბარი, უბრალოდ ყოველთვის იყო ეგეთი რაღაცა, ჭიდაობა ხოლმე, შეჯიბრი ესე დავარქვათ. და ძალიან აი ხა ავსტრიაში მე ხშირი კონტაქტი მაქვს და ავსტრიელები განსაკუთრებულად დაიძავნენ, რომ გინეკოლოგებმა დაიწყეს ონკოპლასტიკების გაკეთება. ეს გამოიწვია იმენ, რომ ყველგან არ არის პლასტიკური ქირურგი. მაშინ რა ვქნათ ახლა რომელიმე რეგიონში, საქართველოშიც არის ეგეთი პრობლემა, ხო? შეიძლება რომელიმე პროვინციულ კარგ კლინიკაში არ იყოს ესე მოცლილი პლასტიკური ქირურგი. რა ვქნათ დავტოვოთ უპლასტიკოთ ეს ადამიანი. ანუ ესენც უნდა გადამზადდნენ, ალბათ მივალთ მაგ. ანუ ეს უნდა იყოს ყოველდღიურობა ძუძუსთან ურთიერთობაში. და შესაბამისად, ნუ აი ესე დროის განაწილებაზე ვართ ძირითადად, მაგრამ ნუ აი მე როგორც პროფესიონალს, აი ხომ მკითხო, მე უფრო მეტად შემიძლია ვთქვა ძუძუს ონკო და პლასტიკურ ქირურგიაზე ერთმნიშვნელოვნად ეს არის ჩემი პროფესია. ისე ბატონო გოგიტა თუ საიდუმლო არ არის, მე კი ვიცი რომ თქვენ რეზიდენტებს ამზადებთ, მაგრამ ტალანტის უფრო ფართოდ გავრცელებისთვის რამე საავტორო, სამედიცინო, სამეცნიერო წიგნის დაწერა ხომ არ გიფიქრიათ? ფიქრზე არ არის ვალდებულება იქ. მაგრამ ხო, აი ძალიან რთულია. ნახეთ, წიგნი რო დაწერო, ეს არ არის რაღაც ბელესტრისი, ან რაიმე რომანი, ხო? შეიძლება რომანი დავწერო უფრო, მაგრამ ის რომ დავწერო წიგნი საკუთარი, ამას უნდა ძალიან მომზადებული სამეცნიერო ჯგუფი და შესაბამისად, იმიტომ რომ ნახეთ, წიგნის აზრი რა არის? დღევანდელი მედიცინა არის ფაქტებზე დამყარებული მედიცინა. მე მაქვს სტატიები და საერთაშორისო ჟურნალში და მაგალითად ახლა ამაყობ ლანცეტში რომ გამოქვეყნდები, ეს არის ექიმისთვის, ნუ ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ მე ძირითადად ეს კვლევები მაქვს საერთაშორისო. სადაც თუნდაც ენის ბარიერების გამო სტატიები იწერება ინგლისურად. და ძალიან რთულია არა ინგლისური ბეზის, ანუ ინგლისურად გაზრდილი თუ არა ხარ, ის ხარისხი მისცე სტატიას, რაც იქ ლიტერატურული მხარე ძალიან მაგრად დგას და სამეცნიეროც. ხა წარმოიდგინეთ მე რომ დავწერო, მე შემიძლია გადმოვთარგმნო და ხშირად ვთარგმნი. და რაღაცები, აი მაგალითად კლინიკ პროგრამა საერთაშორისო გაიდლაინებით გადმოვთარგმნოთ. რასაც დასჭირდა თვენახევარი. აი წარმოიდგინეთ, ჩემი მეგობარია, ახლა მინდა რომ თუ შეიძლება ლევან გიგინეიშვილი, დუდუ გიგინეიშვილი, ფილოლოგი, რომელიც ჩემი კლასელია და ვიცხედით ერთად, რომ ქართული ტერმინები გადმოგვეტანა სწორად. ჯერ ენა უნდა შექმნა. არ არის ეს მარტივი მომენტი. ესეთი ლეგენდაა, რომ ივანე ჯავახიშვილი და ალექსანდრე ნათიშვილი, ვინც არის ანატომიის და მედიცინის კათედრის დამფუძნებელი და ასე შემდეგ საქართველოს უნივერსიტეტში, რუსული განათლებით იყო, რუსულენოვანი. რომ ჩამოვიდა რუსულად აპირებდა პირველ ლექციების საკითხს და ჯავახიშვილმა პროტესტი განაცხადა და დასყრდა რამდენიმე დღეში შექმნეს ქართული ანატომიის ენა, მედიცინის ენა ჩათო. ლავიწი რო ლავიწია და არ ვიცი. ძუძუზე ხაც კამათი მიდის მკერდი დავარქვით, ძუძუ ქვია ამას. ეს ყველაფერი შექმნა რამოდენიმე ადამიანის ჯგუფმა ძიმე შრომით.
ანუ რისი თქმა უნდა, მე არ მეზარება, მაგრამ ჯერ ვერ მოვიცარლე, რომ თუნდაც ქართული ტერმინოლოგიით ვისაუბრო, აი, რაზეც ჩვენ დარგში. არის რაღაცები, რაც ადეკვატურად თქვა ვერ გადმოითარგმნა, ან უნდა დახვეწა ტერმინებს, ძალიან მნიშვნელოვანია. და ამას უნდა დაემატოს ქართული კვლევები, პირადი კვლევები, რომელიც მაქვს, რა თქმა უნდა, და აი ამაზე დაფუძნებით მე შენ გამოცდილებას წერო, მე წავუკითხე. სხვა ვარიანტში ეს არის ონკოპლასტიკაში შეიძლება შენი გამოცდილება სურათებით როგორ აკეთებ და კი, ეს გამოვა. მაგრამ მე მინდა უფრო აი ეს ძუძუს შავთლიანის გაკეთება, რაც თავში არის, მაგრამ დრო ძალიან ცოტაა სამწუხაროდ. მაგრამ აი კარგი, მადლობა რომ შემახსენეთ. ხო, ანუ თქვენ რო საუბრობდით, მაგას ვფიქრობდი ზუსტად, რომ აი რაც ამდენი გამოცდილება რო გროვდება, სულხან საბა გამახსენდა ტალანტის გავრცელებაზე, რომ ვალდებულები ვართ, რომ გავავრცელოთ და თქვენც ეგ ვალდებულება ხვდათ, რომ იმიტომ რომ მეც ესე ვისწავლე ვიღაცის დაძა ეს მოკლედ ვალდებულებაა და არა მხოლოდ სურვილები. ეს უნდა იყოს, ნახეთ, როცა აი ჩვენ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის ყველა წარმატებულ ძუძუს კლინიკაში და ზოგადად აი ამ ჩემი დარგის რომ ეს იყოს ყველაფერი ჩამოყალიბებული ყოველწლიურად თუ არ რაღაც პერიოდულობით სტატიაში, სამეცნიერო ნაშრომში და ეს შრომა მე გროვდება და ამას ქვია წიგნი. ეს შრომები უნდა იყოს მოთხოვნა. ჩემი აზრით რა, ოღონდ საუნივერსიტეტო კლინიკებზე აქ საუბარი, ხო? და შესაბამისად აქ რაღაცა დაფასებაც ამის მიხედვით ხდება. ეს უნდა შეიქმნას მასობრივად. და თვითონ გამოიწვევს იმას, რომ შეიძლება ჩემზე ნიჭიერმა ადამიანმა უკეთესი დაწეროს და თქვა მე სხვა რაღაცაში. მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში მე როგორც ხედავ, ამას ყველამ ერთად უნდა დავჯსხდეთ და კარგი წიგნი მომავალი თაობისთვის ქართულ ტერმინოლოგიურ გამართულ ენაზე უნდა მოხდეს. დიდი ტრამპლინი იქნება. კი ბატონო. სტუდენტებისთვის და მოსწავლეებისთვის. კარგი. 2025 წელს კომპანია STEM-მა ჩამოიტანა მოტივა საქართველოში, მოტივას ექსკლუზივი აიღო. და სანამ ესთეტიკურ მამოპლასტიკაზე ვისაუბრებდეთ, თქვენ როგორც ასე ვთქვათ აქტიურად იყენებთ მოტივა ფლორა ექსპანდერს. რას გვეტყვით ამ ექსპანდერის შესახებ, ამ პროდუქტის შესახებ, რა მახასიათებლები აქვს ტექნიკურად უპირატესობები და რას ურჩევდით ასე ვთქვათ პაციენტებს და ქირურგებსა თქვენს კოლეგებს ამ ექსპანდერთან დაკავშირებით. მოკლედ, რაც შეეხება ფლორას. სამწუხაროდ თქვია თუ არ ვიცი, მოკლედ ცირე დროის ურთიერთობა ყველაფერს დრო აჩვენებს და რაც არ უნდა კარგი იდეა იყოს, იმას უნდა რაღაც დრო თავისი თუნდაც სამეცნიერო შესაძლებლობისთვის. აი ეს ყველაფერი უნდა დაიწეროს. დაითვალოს, იმიტომ რომ მე პირადად რასაც ხედავ ძალიან მომწონს და ჩვენ საუბრობდით და გითხარით, დღეს მქონდა მსგავსი ექსპანდერი, თქვა რეკონსტრუქცია, ძალიან კარგ საშუალებას მაძლევს კაფსულა იყოს რბილი, კარგი მიუხედავად სხიური თერაპიის, რაც ყველაზე დიდი მტერია ჩემი და ჩვენი პაციენტების და ამ რეკონსტრუქციის შედეგებისთვის. კარგ შედეგს გვაძლევს ადვილი, კარგი სამართავი იმპლანტია, ადვილად გასაბერია ეგრეთ წოდებული, კარგი კაფსულა რჩება. ის მინუსები რაც აქვს, თქვა, მოდი ესე დავარქოთ, ის პლუსები რაც აქვს სადა ზედაპირს, ყველაფერი თავს იჩენს აქ. ფლორაზე ძალიან კმაყოფილება, მაგრამ დრო მჭირდება, რომ ესე ვთქვათ, დარწმუნებით თქვა, რომ უმჯობესია და უპირატესია სხვასთან შედარებით. დრო უნდა. მე დავიწყე სულ მენტორით და რაღაც ხის ფსიქოლოგიური მომენტი, მენტორი. მე არ იყო საქართველოში მენტორი, შემოვიყვანეთ, ვეცადეთ, რომ დაფუძნებულიყო მე და რატომაც მომწონდა, იმიტომ რომ adjustable implant-ია, ტოვებ ამ იმპლანტს და რამდენი ხანიც გინდა ტოვებ. მაგრამ ძალიან რთულია იქ მეორე ჩარე. აი აქ რაღაცა გამიოლა მეორე ეტაპის ოპერაციები. ეს ეხლავე შემილია თქვა. რამდენად უმჯობესია ამას შედარება ჭირდება პირად სიმპათიებს გავწევ გვერდზე, ხვდებით, მაგრამ აი დღეს მართლა საუბრობდი, რომ ძალიან მომეწონა იმპლანტის ნამუშევარი ფლორას. ასევე არჩევის საშუალებისთვის ეხლა რამოდენიმე სუბთა ესთეტიური ოპერაციის დროს
იმ შესაძლო გართულებებზე უკვე აღარ ნერვიულობ, რაც არის კაფსულური კონტაქტურიდან დაწყებული რაღაც თეორიული ლიმფომები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს ძალიან მარტივად, აი, რა ვიცი თუ მოდი გეტყვი რაც ვნახე და აი ხა მადრიდში ვიყავით ჩვენ აი ყველაზე მეტად გამოცდილი სავარაუდოდ ვინც არის მოტივას გამოყენებაში ჯგუფია, ოჯახია, რომელიც ამაზე ძალიან ხშირად და დიდი ხანი მუშაობს. ნახეთ, ძალიან მარტივი პლუსი დასვა. პაციენტთან საუბრის დროს მოხდა ეს. ხახუნი. ეს ხახუნი 24 საათი, 24/7-ზე მიდის წლები. ნეკნებზე შექმნილია კაფსულა, ქსოვილებზე ხახუნი აქვს ნაკლები, იმიტომ რომ სადაა. წარმოვიდგინეთ 24 საათი ხახუნი კანზე და მიხვდები რაზე საუბარი, იგივე არის ქსოვილებიც. ამიტომ არის პრობლემები, ამიტომ არის ანთებები, ამიტომ არის კაფსულური პრობლემები. მეტი აქ მე არ მინახავს ჯერ, იმიტომ რომ გამოცდილება არ მაქვს, მაგრამ როგორც ვკითხულობ, აქაც შეფასებით ხანგრძლივ ვადაში უკეთეს შედეგები. ანუ რაღაც პლუსები იდეაშივე უკვე აი აზრშივე სწორად არის ჩადებული, ხო? დანარჩენი მოდი ვნახოთ დროში. კი, ანუ საერთაშორისო კვლევებიც მაგას აჩვენებს, რომ უკვე 10 წელიწადი არის მოტივას ეს smooth silk surface იმპლანტები არის გლუვის ზედაპირით და საერთაშორისო კვლევებითაც 0.6%-დან 0.8%-მდე აქვს დაახლოებით მოტივას რეინჯი კაფსულური კონტრაქტორის გართულების და ნუ სხვა იმპლანტები, რაც ჩვენთვის ცნობილი არის, შედარებით მეტი აქვს ზუსტად ამ ზედაპირიდან გამომდინარე. რაც შეეხება ესთეტიკური თვალსაზრისით, თქვენ იყენებთ ხშირად მოტივა ერგონომიკს და მრგვალსაც და რას გვეტყოდით, როგორ მოგწონთ, როგორი პაციენტებს და მე იდეა რაც მოგიყევით ხანგრძლივ დაკვირვებაში აუცილებლად უპირატესი იქნება ბევრ რამეში. აი თუნდაც ეს ხახუნი, მარტივი აღარ წავიდეთ გამუშავების ხარისხზე, ფაბრიკაზე აი ის რომ ეს ზედაპირი ნაკლებ ტრამას იწვევს ირგვლივ ქსოვილების, თუნდაც ეს კარგია რომ არჩევანი არსებობს, მაგრამ სავარაუდოდ აი ამ ყველაფრის საფუძველზე პერსპექტიული არის ძალიან. რომ ეს კომპანია ეს არჩევანი გვაქვს პლასტიკურ ქირურგებს, ძალიან მნიშვნელოვანი. ისე მე ყოველთვის თქვენ კოლეგებსაც ვეკითხები და თქვენს კითხავთ, აქამდე მოტივამდე ხო ჩვეულებრივად ანატომიური წვეთოვანი ფორმის იმპლანტები იყო ანატომიური რაც მოისაზრებოდა და მოტივას შემთხვევაში როგორც მრგვალი ან მრგვალი ფორმის იმპლანტი და ერგონომიკსაც აქვს მრგვალი ფორმის და შემდეგ იღებს ანატომიურ ფორმას. უფრო აი თქვენეულ ენაზე რომ აუხსნათ ჩვენ მაყურებელს რას ნიშნავს ეს ერგონომიქსის ეს უპირატესობა. დავიწყოთ იმითი, რაზეც ვისაუბრეთ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რა არის ზედაპირი. ეს არის უცხო სხეული. უცხო სხეულმა უნდა მოირგოს ირგვლივ ქსოვილები, რომ კაფსულა სწორად ჩამოყალიბოს და ეს კაფსულა შეავსოს. აი ანატომიურს ეს უპირატესობა აქვს, რომ ეგრევე გაძლევს შედეგს, აი ამ მოდი ესე ვთქვათ, ანატომიური, მაგრამ დავიწყოთ იმით, რომ ყველას არ უხდება. ზოგს შეიძლება კონდეს განიერი, უფრო სხვა არანატომიური, ანუ სხვადასხვა ვარიანტები არის. ეს უნივერსალურია. ჩადგმაციულია. ფორმასაც იღებს მე თვითონ კაფსულა. თვითონ ძუძუ შეიძლება ფორმირება აცალოს, რაც მნიშვნელოვანია. ხო, რაღაც თითქოს ცოცხლად მიდის და მიყვება ორგანიზმის შეხორცების პროცესს და ნუ ჩვენც გარედან რაღაცეებით იქ ბრა, მოვლა, ყველაფერი ამას ეხმარება. ამიტომ მე იმიტომ გეუბნებით, ჩემთვის რთულია ხა პირადად სანამ შედეგებს დავდებ, მე სხვანაირად უყურებ. მე არა ვარ ესეთი სუფთა პლასტიკური ქირურგი, რომელიც აი ხო ხვდებით, აქტორ ეს რა მე ველოდები შედეგებს, იმიტომ მე ამას ცოტა მეცნიერულად უყურებ. მე ეს უნდა დავთვალო, მე ეს უნდა ვნახო, ეს არ იყოს ჩემი რამე სუბიექტური აზრი. თუმცა ყველა მონაცემით პოტენციალი ძალიან დიდი აქვს. აი ამ ტიპის იმპლანტებს. დაუბრუნდები ისევ ონკოლოგიურ საკითხებს. რას სურჩევდით პაციენტებს, რომლებსაც სურთ რომ გაიკეთონ ეს ოპერაცია, ანუ ექსპანდერით გაფართოება მკერდის და შემდეგ ნუ იმპლანტაცია.
უჩვევდი რომ ვისაც ჭირდება აუცილებლად უნდა გაიკეთოს და რაც თავი ეს უნდა ფინანსდებოდეს ეს დარწმუნებული ვარ ამაში ეს ყველგან ხდება ეს არის ჩვეულებრივი გაგრძელება პაციენტის მკურნალობის და რეაბილიტაციის აქ შეკითხვა არ უნდა იყოს მე აღარ იქნება ის რომ აი თქვა მარტო ცოტა კეთება გამოცდილებას დაგროვდება უფრო უკეთესად და ეს იქნება ყოველდღიური რუტინა რაც მნიშვნელოვანია პაციენტებისთვის და ასევე ახალი თაობის კარგად მომზადებისთვის იმიტომ რომ ეხლა რაც არ უნდა კარგად გაიწვრთნას ქირურგია ხმე ყველაფერი ვცადე რომ კარგად მესწავლა ეს საკითხი ხო მაგრამ ის ყოველდღიურობაში თუ არ გადაიტანე და პრაქტიკაში არ ხშირად არ მოხდა ეს დისკვალიფიკაციას იწვევს ნაწილობრივს მაინც ეს ერთი პლუს მეორე იმპლანტები დღეს გვაძლევენ საშუალებას რომ ეს მოხდეს იოლად და შედეგიანად რატო არ უნდა გავაკეთოთ ანუ არც ერთი არგუმენტი არ არის საწინააღმდეგო ყველაფერი გვაქვს აი ფლორაზე ვსაუბრობ ფანტასტიკური შედეგი აი დღეს ახლა მქონდა უბრალოდ დღევანდელ დღეში ვარ ჯერ იქაურ ოპერაციებზე იმდენად მომეხმარა ფლორას ექსპანდერი დღევანდელ მეორე ეტაპის ოპერაციაში მე ხა არის ხოლმე რომ ერთ ეტაპში გამომდის გააჩნია ძუძუს ზომას ანუ რეკონსტრუქცია შეიძლება იქვე ოპერაციის დროს ონკო ოპერაციის დროს ერთ ეტაპში ჩავსვათ იმპლანტებზეა საუბარი ავტოტრანსპლანტებზე იქაც სავარაუდოდ ის იქნება ზურგის უგანიერესი თუ მუცლი იქაც წესით ერგონომიქსი ძალიან შედეგიანი უნდა იყოს ექსპანდერზე არ ვსაუბრობ ექსპანდერი დღეს იმდენად კარგი კაფსულა მოცა კუნთი დაირღვა მარტივად შეიძლება დეტალები არ აინტერესებს რომ სხივების გამო კუნთის მთლიანობა დაირღვა კუნთის ქვეშ ფლორა ძალიან კარგ შედეგს მოცემდა და იქნებოდა ის რაც საჭირო იყო დღევანდელ დღეს და მეორე ძუძუს ვაკეთებდით დღეს ვაპირებდი უბრალოდ გავაკეთეთ რედუქციული მამოპლასტიკა რომ სიმეტრია მიიღო იმდენად კარგი იყო ექსპანდერით შედეგი ლამაზი გვარი თუმცა არის რაღაც მომენტები როდესაც შეიძლება მე დაამატო ან ცხიმით ან უფრო ანატომიური იმპლანტზე იფიქრო მაგრამ ფლორას დღეს აი ტაში დაუკარგეს უკვე. იმდენად კარგი კაფსულა იყო. მიუხედავად ამ დარღვევისა, კანქვეშ მომცა საშუალება, რომ უხეში ფიბროზების გარეშე მიიღო ექსპანდირება, სრულად მოკვეთილ ძუძუზე იყო საუბარი, მერე დაიწყო მეორე ეტაპზე, ანუ გადავადებულ რეკონსტრუქციაზე საუბრობ, ჯერ იმ ექსპანდერით და ახლა დღეს მუდმივი იმპლანტით ჩავდგით. თუმცა ერთ მომენტადაც, როდესაც პატარა ძუძუა სავარაუდოდ ეს იმპლანტები ძალიან გამოგვადგება. ნახოთ, აი მე იმიტომ გეუბნებით, მომეცით ცოტა დრო, რომ დასკვნები გავაკეთო, მე ხა პირველ ხედვას უყურებ და ეს ხედვა მომწონს ძალიან. ისე რა პერიოდი არის დაახლოებით ეს გაფართოების პროცესი, რამდენი ხანს გრძელდება? პირველი 2 კვირაში, 3 კვირაში შეგიძლია მიიღო შედეგი. იცით რა არის? ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ხელითაც აი ექსპანდერის მთელი აზრი არის, რომ ნაკლები ტრამვით იღებ აი იმ გაფართოებას. რაც უფრო ნელა ჭიმაო ნებისმიერ ქსოვილს გაწყვეტის შანსი ნაკლებია, ხო? ჩვეულებრივი. გამოცდილება ფიზიკის, მაგრამ აქ როდესაც ნაკლები ტრამვა აქვს თვითონ ქსოვილებს, ხდება ნელ-ნელა ამისი შექმნა. თან ეს შეგიძლია real time-ში შექმნა როგორიც გინდა. ეს არ არის ჩადგი და აუ ეხა სად დაიკავებს. აქ შეგიძლია ამოძრაო ეს, იმიტომ რომ დაჩუტულია და სივრცე აქვს. აი ამ სივრცის მიღებაში ექსპანდერი შეუცვლელია. ის ერთი ეტაპის ონკოპლასტიკები და რეკონსტრუქციები რასაც ვაკეთებ, კი, თუ გამოვიდა ფანტასტიკურია და თან ერთ ოპერაციაში ხდება და ფინანსურადაც უხარიათ პაციენტებს და მაგრამ აი ხა მყავდა პაციენტი ძალიან კაი შედეგი იყო, მაგრამ ასიმეტრია იყო ცოტა. მოვიდა და მაინც მეორე ეტაპი იქ მუდმივი იმპლანტია ჩადგული. ფანტასტიკური შედეგია. კიდე უკეთესი უნდა გაუმჯობესება და აი ეს არის უკვე გადავდივართ ესთეტიკაზე აბსოლუტურად, იმიტომ რომ იქ ონკოლოგიური თვითონ ესეთი საფრთხეც მოხსნილი ამისთვის დამშვიდებულია პაციენტმა გაიარა ის რთული პერიოდი და 1 წლის შემდეგ იწყებს უკვე ესთეტიკაზე ფიქს. თუმცა ექსპანდირება ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ, აი როგორც გითხრა 2 კვირიდან 1 თვემდე, ან გქონია შემთხვევა 3 თვე გამიწელე, იმიტომ რომ იქ იყო სხივების შემდეგ სტრუქტურა და ის მეხმარება რომ ესეც დავძლიო და ასე შემდეგ. ინდივიდუალურად, მაგრამ ნუ პირველი თვე არის მნიშვნელოვანი. ისე
გრძლად ხო არ პასუხობ? არა, გაინტერესებს. არა, მაინტერესებს და ეს დეტალები ხო რამდენად საინტერესოა, მაგრამ ეს ტექნიკური მხარეებია, რომელსაც პაციენტი ვერ ხედავს, ამას ხედავთ ჩვენ. პაციენტს აინტერესებს შედეგი და გარედან ნაკერი, იქ შიგნით რა პროცესები მიმდინარეობს. კი, როგორ არ აინტერესებთ, მაგრამ ნიშნულოვანი არის მაინც თან ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენს პოდკასტს, ასე ვთქვათ, თქვენი კოლეგებიც უყურებენ დამწყე, რა თქმა უნდა, დამწყეები, ვისაც თქვენი აზრი აინტერესებს და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, ინფორმაციული დატვირთვა აქვს ამ ჩვენ პოდკასტს. ეხლა ვფიქრობდი იმას, რომ ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, რა ოპერაციაზე ვსაუბრობთ, რაღაც მომენტში საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობისთვის ფუფუნების საგანია. სახელმწიფო დაფინანსება, თქვენ როგორც აღნიშნეთ, სხვა ქვეყნებში ჩართული არის და მუშაობს და იღებენ პაციენტები ამ დაფინანსებას. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ საქართველოშიც მივიღოთ ეს დაფინანსება და მხარდაჭერა სახელმწიფოსგან? ადამიანი, რომელიც არის დაზიანებული ზოგადად რაღაც დაავადებით და პლუს ამას ესთეტიურადაც ზიანდება ამ დაავადებასთან ბრძოლაში. ფუფუნება არ უნდა იყოს ეს ამის აღდგენა. ამას ფუფუნებას არ უნდა ვეძახდეთ. ზუსტად. აი ამითი იწყება. ეს არის ყოველდღიურობა. ფუფუნება იყო ჩვენთვის არის ძალიან ძვირიანი ონკოლოგიური პრეპარატები, რომელიც აი მართლა წარმოიდგინეთ, კურნალობა ჯდება $100,000. დღეს სახელმწიფო იხდის. წარმოიდგინეთ, წლების წინ რა ხდებოდა $100,000. ესე ღირს. კოლოსალური. რაც არ უნდა გაიაფებინო კომპანიას, კაი შეიძლება 10% ხდებით ხო? ეს ფუფუნება აღარ არის. ეს არის აუცილებლობა და ამაში სახელმწიფო ძალიან ყოჩაღად დაუდგა პაციენტებს. აქ ლაპარაკი არის გაცილებით ნაკლებ თახაზე. აქ არის ლაპარაკი მენტალურ პრობლემაზე, რომელიც როგორც პაციენტებში, საზოგადოებაში შესაბამისად სახელმწიფო მოხელეებისთვის არის. არ ვიცი, შეიძლება ახლა ჩვენ აი თურქეთში თქვა $24,000 იჯდება ეს ოპერაცია. საქართველოში იჯდება $5,000. მაინც ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არ საუბრობთ. მაგრამ ხვდებით ჩვენ თუ შევადარებთ, აი $100,000 თუ ღირს რაღაცა წამალი, რომელიც მოდით ესე გეტყვით 100% არც ის არ მუშაობს. მაგრამ აუმჯობესებს შედეგებს. და ამაში ვთქვათ, ვიხდით $100,000. ეხლა უნდა დაითვალოს აქ ეს $5,000 პირობითად ვთქვათ, თავისი ეხლა იმპლანტები ხო, ყველაფერი თახა შრომა, სწავლა, ძალიან ძვირია პლასტიკური ქირურგიის მომზადება. ძვირი უჯდება, თვითონ დღეს ეხლა აქ მიდის სახელმწიფო არაფინანსებს პირადად. ძვირი ჯდება სწავლა, გარდა ჯგუფის შენახვა, ტექნიკური ბაზა, იმპლანტები, ანუ ყველაფერი ეს არის, მოდი ესე ვთქვათ, საშრომის დასაფინანსებელი. და ამას ემატება მხოლოდ და მხოლოდ ის ერთი ოპერაცია სიტყვაზე, რომელიც $5,000 ჯდება. და საზოგადოებამ თქვა, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ადამიანისთვის თქვა კონდეს ზუწუ. თან ლამაზი. თუ შეიძლება რაღაცნაირად დაბალანსდეს, ეს ფული გამოჩნდება. იმედი არ გამდიდდები და ამაზე აღარ იქნება საუბარი. აი ეხლა რა ვიცი, რო იყოს რა ვიცი, ხელის დაკარგვის საშუალება და როცა შეიძლება ხელი აღვადგინოთ. ეს ფუფუნება? მეგონი რომ არა. ხო. მაგრამ მიხდით ხო დღეს ეხლა უბრალოდ სხვანაირი ხედვა რომ ეს წამალი უფრო მნიშვნელოვანი იწვევს. არის ცებობს წამლები, რომელსაც როგორც მეცნიერს მე ვთვლი რომ ცოტა ზედმეტად ვნიშნავთ, საერთაშორისო გაიდოქს საქართველოზე არ არის საუბარი. საკამათოა ჩემთვის რაღაცა კურნალობები, რომელიც შეიძლება ძალიან ძვირი იჯდებოდეს, ძალიან. მაგრამ იქ ფუფუნებად არავინ არ თulis და თუ არის შესაძლებელი, ნუ გავაკეთოთ მაინც ეს. ისევე უნდა იყოს აქ მიდგომა. ჩემი აზრით, მაგრამ ნახოთ აი როგორ აი ხა ჩვენი საუბარი ამის ერთ-ერთი ხელშეწყობი იქნება დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ხშირად საუბრობთ. ყველგან, სადაც ვახერხებთ პაციენტთა ორგანიზაცია, ანა მაზანიშვილი უნდა ახსენო აუცილებლად. საკითხი ძალიან დაეხმარა საზოგადოებას. განვითარებაში, ხედვაში. ონკოსაზოგადოება ჰოუფის დამფუძნებელზე არის საუბარი ანა მაზანიშვილზე, რომელიც
ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ამ ადამიანებისთვის და მოვიკითხავთ ეთერიდან მას და პაციენტების ჯგუფის ხელმძღვანელები და არ ვიცი აქტიური პაციენტები აი ესე დავარქვა და ხა მაგათვის არის მაგაძე არის საუბარი ზუსტად და იცი რა ძალიან უჭირთ იმიტომ ნახე ანასთან სულ მაგას ჯერ მაგამდე თვითონ ანაც იმდენი საქმე აქვს იმდენი რაღაცა არის კიდე მართლა იმ კურნალობაში დიაგნოსტიკაში რომ აქამდე ვერ მივიდნენ მაგრამ მივალთ კი დარწმუნებული ვარ მეც რომ ჩვენ ქვეყანაში მივალთ მაგან მალე და ანასაც ვესაუბრე მე პირადად და მანაც მითხრა და მალე იქნება დაითვლება ეს ყველანაირი ხარჯი ყველაფერი რა თქმა უნდა კალკულაცია მოხდება და ამ ადამიანებს ექნება საშუალება რომ დაფინანსდეს ეს ოპერაცია. კარგი ბატონო გოგიტა დასასრულისთვის ესეთი ნაწილი გვაქვს ჩვენი გადაცემის თქვენს კოლეგას შემდეგ სტუმარს დაუტოვეთ კითხვა რაც გაინტერესებთ არ ვიცით ვინ იქნება რას კითხავდით თქვენ კოლეგას პლასტიკურ ქირურგზე პლასტიკურ ქირურგი კი რა თქმა უნდა მე ალბათ უფრო ტექნიკურ ხარეზე უფრო მაინტერესებს ვიღაცის გამოცდილების გაზიარება რაც გვიჭირს მაგრამ ცოტა კარგი რადგანაც ესეთი შეკითხვა დაგვხვდა მოდი ესეთი შეკითხვა გავაგრძელოთ რამდენად შეძლებს ხელოვნური ინტელექტი პლასტიკური ქირურგის ჩანაცვლებას და რა პერსპექტივა აქვს პლასტიკურ ქირურგია ზოგადად ადამიანს რა დონეზე შეიძლება მივიდეთ და მე ძალიან მაინტერესებს ამაზე პასუხი და იმედია შემდეგი სტუმარი კარგ და მომწორა პასუხს გავცემს ჩვენ გადაცემის შემდეგაც შეგვიძლია ვისაუბროთ ამ საკითხზე მეც მაქვს ჩემი მოსაზრებები მოკლედ დავემშვიდობოთ ჩვენ მაყურებელს მადლობა ვინც უყურა მადლობა ბატონო გოგიტა სტუმრობისთვის დიდი მადლობა მოწვევისთვის გემშვიდობებით შემდეგ გადაცემამდე ნახვამდის